რამაზი ექიმი, ასე იცნობენ ადამიანს, რომელიც უკვე წლებია თავისი სამედიცინო საქმიანობით ემსახურება არამარტო ხრესილს, არამედ მთლიანად ტყიბულის მუნიციპალიტეტსაც და სხვა ქალაქის მცხოვრებლებს. რამაზ ობოლაძე ყველა თანასოფლელისათვის დიდი მეტს წარმოადგენს. 1958 წლის 1 იანვარს იგი ხრესილში დაიბადა და ამით ამაყობს კიდეც. სკოლაც აქვე დაამთავრა. სამხედრო სამსახურის გავლის შემდეგ 1981 წელს კი მან თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტში ჩააბარა. 1988 წელს მან აღნიშნული ინსტიტუტის სამკურნალო ფაკულტეტი დაამთავრა და მას შემდეგ სამედიცინო საქმიანობას ეწევა. 28 წლის ბატონმა რამაზმა განაწილებით ერთი წელი თავდაპირველად ჯვარისაში იმუშავა. 1991 წლიდან კი პარალელურად მან მუშაობა ხრესილის საექიმო ამბულატორიაში დაიწყო. თუმცა 2003 წლიდან იგი მხოლოდ ხრესილში დარჩა და მას შემდეგ სოფელს ემსახურება. დღის უმეტეს ნაწილს ბატონი რამაზი სამსახურში კაბინეტში ატარებს. სამუშაო დღე 9-ზე ეწყება, თუმცა ხშირად უფრო ადრეც მისულა. პაციენტების გარემოცვაში ყოფნა მას აქ 4-5 საათამდე უწევს. ჩემთვის ეს უფრო მეტი არის, ვიდრე პროფესია, რადგან თითქოს მთელი ჩემი ცხოვრება დაკავშირებულია მედიცინასთან. ვცდილობ, რომ მაქსიმალურად რაც შემიძლია ყველაფერ ისე დავეხმარო ადამიანს, რომ აი აქედან გასულმა ადამიანმა იგზოს, რომ არამარტო ჩემში ექიმი დაინახოს, არამედ დაინახოს ადამიანი, რომელიც სურნავს მას. ძალიან ყურადღებიანია, თანამშრომლების მიმართ დამფასებელია, ძალიან კმაყოფილი ვართ. მარტო მე კი არა, მთელი ჩვენი სოფელი მაყოფილია ჩვენი ექიმის. ძალიან ყურადღებიანი, კარგად მოგისმენს. სოფლის იმედი. რა თქმა უნდა. მედი სოფლის, რომ ყველა თუ რამის გაგვიჭირდება, საწირიდან ჩამოვიდა და აგერასა, რომ ის გაეგო თავის მდგომარეობა, რომ ცუდად იყო. ის ურჩენია მამულსა, რომ შვილი ჯობდეს მამასაო, მაგაზია ნათქვამი ყველაფერი ეს უწყვები თელესობეს. მაგის იმედი აქვს და მაგის იმედი გვაქვს უყველას. შოს იყოს, ხო, რაღაცა იქნება გაჭირდება. დედა იქნება, რაღაცა ბავშვი იქნება, ყველაფერზე პირველი დახმარების ამბავში მაგია ჩვენ გვეჩი და მაგის იმედი გვაქვს ყველას და ამიტომ კარგი პიროვნება. პირველ რიგში პიროვნება ჩამოყალიბებული. ერთი სიტყვით კაცი, რომელიც ამშვენებს სოფელს. მეორე რიგში გარაჩეულებრივი ექიმი და რა ვიცი, ყოველთვის გვერდით დამდგომი. რამაზი ექიმისათვის სამუშაო დღე ამბულატორიაში ყოფნით არამოიწურება. სახლში დაბრუნებულს პაციენტები ხშირად იქხვდებიან. არაერთი შემთხვევა ყოფილა, როცა იგი ადამიანის დასახმარებლად შუაღამითად წასულა. თუმცა უნდა ითქვას, რომ მისთვის მსგავსი შემთხვევები უცხო არ ყოფილა, რადგან ბატონი რამაზის მამა სევერიონ ობოლაძე ექიმი იყო და ამიტომ მთელი მისი ცხოვრება ჯერ კიდევ ბავშვობიდან მედიცინასთან იყო დაკავშირებული. სულ ავადმყოფთან თან ვიღავე და მეგეთან ქონდა ურთიერთობა და საერთოდ პატარა ბავშვურა ვიღავე. შეიძლება სამსახურში სტავდივიდი მარტინოთა და ალბათ სიყვარული მაგანაბერო. რამაზ ობოლაძის მამა სამედიცინო ინსტიტუტის პირველი გამოშვება გახლდათ. 1987 წელს მან ისევე როგორც რამაზმა სამკურნალო ფაკულტეტი დაამთავრა. მუშაობდა სხვადასხვა ადგილებში. თავდაპირველად ბატონმა სევერიონმა ექიმად მუშაობა აბაშის რაიონში დაიწყო. რამდენიმე წლიანი საექიმო საქმიანობის შემდეგ იგი ტყიბულში გადმოვიდა და სიცოცხლის ბოლომდე საკუთარი მიწაწყლის ხალხს ემსახურებოდა. ბატონი რამაზის მამა გულის შეტევით 1967 წელს 70 წლის ასაკში გარდაიცვალა. ბოლო პერიოდში ჩემი მუშაობდა აი ხრესილის სადგურებში, კი იყო კინეგზის პუნქტი იყო და იქ მუშაობდა. და სახლში და საკმაოდ ბევრი ხალხი მოდიოდა და აი ექიდან მოსახოვიდან მოსახოვიდან რო თითქოს სულ მანქანებით იყო სავსე. და მოდიოდა სხვადასხვა რასთავარი, მოდიოდა სხვადასხვა რაიონებიდან. ყველაფერი კარგი შემიძლია გავხსენ. ძალიან ეცოდა ადამიანის გაჭირებაში შესვლა. თავისთავზე გადაიტანდა ყველაფერს. გაითავისებდა სხვის გაჭირებას. ისედაც რაც ცოდნა ჰქონდა ყველაფერს ენერგიულად და დაუზარებლად უანგაროდ ახმარდა ყველას. ისეთი ის იყო, ასეთი პიროვნება იყო. თვითონ ზოვანია ნავარმახოს რაზე აი პიროვნება და დადო ეგაც იგი აგარ და ასური კაცი და
უკეთესია კიდე კიდე მას სევარიონი იყო ძლიერი ექიმი კაცი მართლა მაგარი ცოდნა და აღმოსავლელი კაცი და შვილებიც გაიყავს და ოჯახი და რაიონი როიცნობს მართლა და ძალიან აი კაცი უნდა აღინიშნოს, რომ რამაზობოლაძე 1991 წლის შემდეგ ხრესილის თემის დეპუტატია. ასევე არის ტყიბულის მუნიციპალიტეტის ორი მოწვევის საკრებულოს წევრიც. მარტო სამედიცინო საკითხზე კი ვერ მოდიან, სხვა იმაზე ძალიან ბევრი პრობლემა რო არის, ბევრი მოდის ჩემთან და ვსურვებთ, შეგესრულოთ, გადავიმას და გადავუსყიდო და მასთან ამასაც მიემაყება, რომ აი ხალხს ამდენი ხანია და არჩევნებზე ხო ეს ძალიან ერთსულნობას იჩენენ და ძალიან ყოველთვის ძალიან დიდი მეთე გამარჯვა ყველა არჩევნებში. ძალიან მხარდაჭერა ხალხურ მოსახლეობისგან. თulis რომ მის წარმატებაში ოჯახს უდიდესი წვლილი მიუძღვის, მხოლოდ მათი ხელშეწყობითა და თანადგომით ახერხებს იგი დროის უმეტესი ნაწილის გატარებას პაციენტებთან. ბატონმა რამაზმა და მისმა მეუღლემ ერთმანეთის სოფელ ჯვარისაში გაიცნეს და 1991 წელს დაოჯახდნენ. ია გიორგაძე მაშინ ჯვარისის სკოლაში პედაგოგად მუშაობდა. რამდენიმე წლიანი თანაცხოვრების შემდეგ მათ უკვე სამი შვილი ჰყავთ: 17 წლის საბა, 14 წლის ლოლიტა და 2 წლის თეკლა. რომელიც უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორეს ნათლულია. საბა სკოლის დამთავრების შემდეგ აპირებს ოჯახურ ტრადიციას არ უღალატოს და ექიმი გახდეს. იგი საკმაოდ წარმატებული მოსწავლეცაა. მან გასულ წელს სასკოლო ოლიმპიადაზე ბიოლოგიის საგანში პირველი ადგილი მოიპოვა. პარალელურად ის შემოქმედებით საქმიანობასაც ეწევა და ამიტომ იგი ალუბლობის კონკურსზე 50 მონაწილეს შორის მოხვდა და მონაწილეობა მიიღო ოკუპაციის კვირეულზე. ძალიან მიამაყება მამაჩემის პროფესიის და მამაჩემის, იმიტომ რომ ჩემი აზრით დიდი ბედნიერებაა, როდესაც შეგიძლია ადამიანებს დაეხმაროთ. ამიტომ მეც გადავწყვიტე იგივე პროფესია ავირჩიო, ჯერ კიდევ ადრეულ ასაკში მივიღე ეს გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობისთვის მზადა ვარ და ყველანაირად ვემზადები. მამაჩემის სახლში მკაცრი არასდროს არ არის. მე გობრობთ. კი, კი. ეკითხები ხოლმე რჩევებს? კი, ვეკითხები. მიუხედავად იმისა, რომ დატვირთული რეჟიმი აქვს და ხშირად წასულია საკუთარ თავს არ ეკუთვნის, რა დროს დაუძახებენ, იგი ყოველთვის ნახულობს დროს, რომ ყურადღება მოგაქციოს ბავშვების მიმართ. ძალიან ყურადღებიანი და ძალიან დამთმობი ერთი სიტყვით. ბავშვები ყოველთვის პირველად რომ მომაკითხავენ რაიმეზე ან გაშვება უნდა ცადმე ან რაღაცა, მეტყვი რომ მამა გყავთ და მამას მიმართეთ მეთქი და მან უხარიათ, ხო მამიკოსთან თუ გვიშვებ, კარგი. რამაზი ექიმს არაერთი ცნობილი ადამიანისაგან მიუღია სამადლობელი წერილი, თუმცა მას სახლში აგრეთვე აქვს ჩანაწერების წიგნი, სადაც ყველა მისი პაციენტი მასში საკუთარ სურვილებს აღბეჭდავს. აი ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ აი სასანადო რაღაცა ვიცნობ სიყვარულს და სიცოცხლეს. ახლა ეს ყველაზე მეტი ჯილდო, მას არანაირ ჯილდოს ამაზე არ გასვლედი ამას. ეს ამ ჩემთვის თავარი და ხალხს მოყარხარ ექიმის დანიშნულება და ექიმის მოვლებაზე, რომ ხალხს ქსნოდა რა ხალხი სიტყვას და სიყვარულს, როცა ამას ხსნ უკვე ყველაფერი ისა და ამისთვის შეიძლება მართლა ხირდა ეს, რომ ის ცვალება, ის შრომა.